დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ბედობას ყველაზე სასურველი სტუმარი უმშვენიერესი სოფო ბედია. მოგესალმები სოფო. კიდე როგორ გამოიყურები არაჩვეულებრივად განსაკუთრებულად ჩემო. სხვანაირად ჩემს გადაცემას არც ეკატრო. აი. მერე ჩამაცვამეც ახალი პიჯაკი, ხო შეიძლება აღარ შემიძლია ამ ძველი. ჩაერე სოფია, ჩაერე. გილოცავ, ჩემო კარგო 2023 წლის შემოგზანებას და მინდა ყოველივე საუკეთესო გისურვო. შენს ოჯახს და ყველა იმ ადამიანს. მე გილოცავ ყველას, ძველ საქართველოს. კი ბატონო, დიდი მადლობა სოფო. როგორ ახარ ახ მომიყევი? სად დაიკარგე ადამიანო? აი როგორც გამოვიყურები ისე. არა, კარგად ხარ, მაგრამ ბედნიერი წითელი. ხო, მაგრამ სად დაიკარგე? შენზე კი არა, შენ ხმარიც არ გაგვიგია არაფერი, სიახლე და ხომშვიდობაა, კაცო, ნიშაზით რა. მა ვემზადებით. ემზადებით, ანუ რაღაცა ახალი ძალები დაგვაქვს. რაღაცა ახალი, თორე დამაკდა სოფო ბედიას ხმარზე რაღაცები და მოვიკითხავ ნიშას დიდი სიყვარულით და პატივისცემით აქედან ვიყურებ დარწმუნებულება. ახალი წელი მეგრელებთან ერთად გაატარე, ხო, როგორც ვიცი? აბა. ნუ, ასე ესე იგი თბილისში შეხვდი ახალ წელს. სენატი მარტა დედაქალაქში. სა ისე ახალ წელს შეხვდი სამეგრელოში მართლა, ვიცი, სენაკში, მარტულში, მარტულში, კი ბატონ. შენ ვინც გსტუმრობს სხვათაშორის, ყველა აღნიშნავს, რომ ძალიან გემრიელი კერძებით უმასპინძლები ხოლმე, რა და თუ საიდუმლო არა, რომელი რესტორნიდან იძახეთ? ხასაიდა. მომისმინე, გემრიელ საჭმელებს აკეთებ, ხო? ეტყვა სხვა მიირთვეს შენ გაკეთებულ საჭმელებს, იმიტომ რომ შენ არაჩვეულებრივ ფორმაში ხარ, საერთოდ არ გეტყობა, რომ შენ გაკეთებულ რაღაცა ცხიმიან საჭმელებს მიირთვეს. ნუ მაკეფე ხა, ცოტა მოვიმატე ამ ნახალ წლებს და ხო, სხვათაშორის აღარ გითხარი და ასე უნდა მეთქვა, აბა. სოფო, ეხ მართალია, რა, ბევრი ამბობს შენზე, ხო, გასაგებია, რომ გემრიელ საჭმელებს აკეთებსო, მაგრამ ასჯერ გაგონილს. ერთხელ გასინჯული ჯობია. ერთხელ გასინჯული მირჩევნია და რაი ხო? მოდი ძო. მოგიტან ინგრედიენტებს თუ ასე პრობლემაა და შენ გააკეთე. აჰ, მაგის გაჭირება მე რომ ექნება, მაშინ მეორე ქმარსაც უნდა გავშორდე. ჩაულებრივა. მაშინ სიტყვა და სიტყვა. აქედან წავედით ჩემთან. აქედან წავიდეთ ჩემთან. კი ბატონო, ჩემთან. მოდი ახლა მუსიკაზე ვისაუბროთ. ბევრი მუსიკოსის პაროდიას აკეთებ. ვცდილობ და რამდენი მუსიკოსის პაროდიას აკეთებ დაახლოებით? იცი რა, ერთ-ერთში გავაკეთე 10 არტისტი და ეხა მეტნაკლებად რა თქმა უნდა ეხა ყველაფერი ისე არ გამომდიოდა, მაგრამ ვცდილობდი მაქსიმალურად, რომ იმ ადამიანების სხეულში შემძრალიყავი და ის ძირითადი რაღაცა ნიუანსები რაც ახასიათებდა, თემაიც დამეჭირა. ვა, ისე 10 ხო? ხო, მაგრამ ნუ აი ბესტი იყო ჩემთვის ეხა და არა მარტო ჩემთვის, ეთერ კაკულია. ეთერ კაკულია, კი ბატონო, ყველას გვაქვს მე ხა არაჩეულები, თუმცა და აი ახო ჩემი უსაყვარლესი გიორგი ხარ რა, გედაცვალე. ხო, სხვათაშორის ცუდად რომ მღეროდე, გაცილებით ბევრი მომღერლის პაროდიას გააკეთებდი ესე დღეს რომ შევხედოთ, მაგრამ არ მღერი ცუდად სამწუხაროდ და საბედნიეროდ. ხო, ახლა თავს იკავებ, ხო? არ ამყვები ხო ამ ხუმრობას? არ ყვე. ვიცი რომ 400 კაციანი ქორწილი ჰქონდა შენ და მიშას. ხო. ხო და ყველა დაპატიჟეთ თუ გამოგჩათ მაინც ვინმე? არა, ბევრი გამოგჩა, ბევრი და ძალიან ბევრიც განვანაწყენეთ, მაგრამ ნუ ახლა რას ვიცავ, ჩვენ საზოგადოებას ვეკუთვნით და 400 კი არა, ბარემ 100000 რატო არ დაეტეოდა ჩემო გიო, მაგრამ მე ატორიყა. არ გიცნობდი, მაშინ ბავშვი იყავი და არ მომიცნობ, მაშინ და მომიცოთო, რომ მიცნობდი, მაშინ აღარ უნდა მომიცი. არა, რატო? არა, ხუმრობ, რა თქმა უნდა. მაგრამ ახლა მალე გვექნება 10 წლის იუბილე, ქორწინებიდან და დაპატიჟებულები ხართ ყველა. ო, დიდი მადლობა. ეხლა მომისმინე ის თემა რა, სოფო ბედიას ქმარი, ხო, მიშაზე რომ ამომენ ხოლმე და გასაგებია, გავიგეთ უკვე, ხო? მეც აღარ მქონდა, ხო, უყურე ბორხუმრობაზე მეტი რა, ეხლა, ნუ, მაგრამ აგ ისეთი კაცია მოსული, რომელზეც ამბობენ აი ის იმის ქმარი იყო, იმის, ოღონ ისეთების რო გაგიჟდები რა, სასაულების და შემოვა თუ არ იქნება წინააღმდეგი. და იქნება ამითი გადავფარავთ ახლა ჩვენ ამ. მოდი შემოდი გენაცვალე. ხო. აი ამაზე საუბარი. აა გასწელა პარაკე. არ განახ გირგბოდიში. ვეიცა. რა მართლა? ნახავინმე. ბოცობ რა ვახ. ბოდიში. აი, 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 დედა ჯაბოვიჩ. აი, შვარია, ვარისთან ხუდი დამჩენია გუშინდო. ერიყა ჯაბოვიჩ, განეეშვი ნებებში და ეკუდი დაიყურე და მოგესალმებად მილიონი ქალის გულთაპრობელი, გაწონასწორებული, ჩამოყალიბებული სექსუალური ჩივი ჯაბასია მეთქვა. რა იყო, ბიჭო, რა მოი,
ერთი ამბავი რო ატეხეთ სოფო ბედიას ქმარმა ვარჯიში დაიწყო სოფო ბედიას ქმარმა ვარჯიში დაიწყო ჰოლიბერის ქმარმა გადაინერგა თმები მარა თქვა ვინმე ბრავე ა რა იყო შეგაიგა რამდენი ცოლი ყავდა გოგოჯობია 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 7 ასე უფრო მარტივად ვითვლი ვიდრე ერთი არ მახსოვს რომ ვიდა ეს თქვა ბიჯიჯობია მოვისმენ პირველი ცოლი რა ასაკში მოიყვანე ხო პირველი ცოლი რომ მევიყვანე სოფო ისე პატარა ვიყავი კიტრი და ლიმონადით დავრბოდი ჩემ გორძელში მე ადა ფეცოლის მოყვანე არაფერი არ ყია კაცო ფინანსურად გიორგი ბიჯიგო რო დავაკვირდი მე მოცვის მოყვანა უფრო ჯობია მაგ ცოლის მოყვანა და ეხლი გასწილია ბაზრები და გვა ეხლიზი ეხლიზი მიდგანის ხარჯიანია ცოლის მოყვანა ახლა ახადე ფარდა ყველაფერს და გითხარი ცნობილებიდან ვისთან ქონია ურთიერთობა ცნობილი აი სხვათა შორის ჩემ ქორწილში პირველად გაიჟღერა იმ სიმღერამ დაუკარით უპატარძლო ქორწილიაო მე და ანჯელინა ჯოლი რო დავქორწილი ალა ფუგაჩოვას ფარის ვიღავ რაც ვიღავ ფუგაჩოვას მაი ლუბო მაი ასე მაი დარაგოი ესე მეძახთა მაი ლუბო ეტა მაია ზემლიაო ეს არის ჩემი იგიო დედამიწაო დედამი აი შეგენაცვალე აი კაცო ე დაბერო ჩემი დედამიწაო ვირაო ვირა ვაინა ომი იყო მომისმინე ერთი წამით რომელი ქმარი იყო ბოლოდან მე 7 ვიყავ ბოლოდან კიდა ერთხელ სულ ყველა მევიდა რაღაცა ჯანდაბას ახ და კიღამ წყლეთვაში მოვყევი ბამი მიძია ძლივს გამოვასწარ მოვისმინე რა კრიტერიუმებით არჩევ ქალებს აუცილებლად მანდილოსანი რომელიც იქნება იმის ღირსი რომე ჩემ გვერდში იყოს აუცილებლად უნდა მუშაობდეს მეტო რომ ორი უმუშევარი ერთ ოჯახში დაცულია არ შეიძლება თუ შეხედე იმ დღეს იმასთან ვარ ბარბარა სტრეჟანტ ბარბარა ეგრევე გამომყვა ცოლა მიდა არიცი ჯოკრის თამაში და გოუკეთე ნიჟენავა სამოცა დინემეში ასდოქი შირა თუ გაწუხებ მანდილოსტები ჯიმი ანდრიანა ლიმას იმ დღეს არ უპასუხა ვინ ვინ ანდრიანა ლიმა ეს ახალი ჰიბრიდია რაღაც ალბათ არ უპასუხე რა ზანდო რატო არ დაურეგია რა ფერ უპასუხებ რა აბა და სხვა კარგია რამდენი ცოდვა მაქვს მე ჩადენ აგინდო და შეშობელძაღლო სადახე კიდე მისთან ქონია ამერონ დიას ვატკინე გული ბაბი ბიზიკო ბოლოს ემო ხუ ჯაბოვიჩ შერა სად ვის უნდა მოუყვე ესა ბოლოს ამომწერა იცი შენი ტუფლები მანახა ჩემ ლოგი და მეტი არ მინდა რაღაც დამეწვა გული. უი, დედა ჩემანახა, კიდე არ მარახე მე მიმალავდნენ ორი კვირა და სკანდალურად თუ დაშორები ხარ, ჯიმი, ვინ? სკანდალები ახლა, მაგრამ აი პროფესორი სკანდალები მოყვება, მაგრამ სხვათა შორის მონიკა ბელუჩი გეცოდინება თქვენ უსაყვალესი პირო და რაღაცა ხვევნა, ბურჭყვნა გვაქვს ერთმანეთში, გაჟავრებიანი კაცი კი ვიყავი და ასე ვარ გადაკოტრიალებული, ეა, ახთა გაბუდა ასე ნახელი კიდე გიქს რა გეწინა მე არ და რა უკოცნა ყბლოჩა რა რომელი გოდახარ და აი მე ვთქვი ეს ეწინა რა გეწინა შენო მონიკა ბელუჩი ხო ვისეთ გასელი მჯობია მე სხვათა შორის მონიკა ბელუჩიზე გამახსენ და დედა რა ქარიზმატული ყავ ფანჯიდან გამშო კარებდი ფანჯა შემოდიო და ეს რაღაცა ნების ქარცეცხში ვარ და ქმარმა შემომის რაღაც ქმარმა ასე ვზივარ ახლა. ასე ვზივარ და ვისთან ღალატობ ასე უთხრა. ვისთან ღალატობო და მონიკამაც უხერხულად გამიხდა მართლა ვისთან ღალატობ. ეტო, ეგი რო აგერ კიმ კარდაშიანთან ურთიერთობა ხო და გადერია სამყარო. მაგრამ ბოუში შეერია მე საქმეში და ბოუშის გამო დაინგრა ჩვენ. ბოუში ბავშვა რანაირად არის? და ფერ დაანგრია და გადერია ჭიკოს ვერ დავარქვევე შვილსო და რა ქვია კარდაშიანებს უკვე რა იყო გოგო ჭიკო აუ ჭიკო კარდაშიანი გაიქნებოდა ჭიკო კარდაშიანი რატო იქნებოდა სულები არა რა ჭიკო კარდაშიანი შეგაიგაც მე ვიყავი ხოლმე ზევიდან რა ჭიკო კარდაშიანი მომისმინე ყველაზე ხანმოკლე რომელი ქორწინება იყო ვუპი გოლბერგთან ხოდა ყველაზე ხანმოკლე ურთიერთობა ვუპი გოლბერგთან ხო მალე დავშორდით რა იმიტომ რომ ერთმანეთს გვამგვანებდნენ ვერ ვარჩიოდი ის ფავს ვიჩო ერთხელ იმასთან მომივიდა ჯაკაცა უცხო სინდიკროუფორდთან სინდიკროუფორდთან მომივიდა ჩო ახ და კეიქცა
რა იყო და მიზეზ რო საგარდო საშობეთ და მოთხოვე და ურეკა ტალახიანი ფეხებით რაფერ შემოდიხარ სახში არ ქონდა ბაღდადში მაშინ ასფალტი და თუ ნამდვილი სიყვარულია ტალახი კი არა გოგო თვალი უდეიდან ოქმარი ეს პეტლიჩკა ისე ვის ხარიზმატული ვარ ხო მომისმინე ახლა აი პაპარაცები ხო ამათ აწუხებენ ხშირ შემთხვევაში და შენზე როგორ და ანჯელინა ჯოლი როდესაც ბრუკლინის ქუჩებში გამოვიდოდით ხელი ხელ ჩაკიდებული მომსდევდნენ ხოლმე პაპარაცები მართლა ფოტოებს გიღებდნენ ალბათ ფოტოები არა 1-2 ის ვალი მქონდა გამომიზია და ერთი ამბა სხვათა შორის როდი სოფო ბედიას ქმარმა იცეკვა ეს რაღაცა სად იყო სოფო ბედიას ქმარი ჩაბოვიჩვა რომ სუნგული ლამბა დაიცეკვა ასე რა ეს რაღაცა სანი სოფო ბედიას სანი წევედი ახლა წევედი მე სოფო წევედი გიორგი წევედი არა ჯაბოვიჩი ვიჯო ასაც არ შეიძლება გული არ მერდება ბაი ვიძიგო მე შენობიდან ისე არ გავსულან ერთი ცოლი რო არ გავაყოლო ხეს და გაბუ ბიძიკო მომისმინე ეიქიდან ერთი რომ მე წუნი არ ვარ გამიხვიეთ ამ ბაბი ან თათა წევიყვა რომელიც გი ისე ვიყვანო ინანე შენ თათა ვიძიკო ინანე ქიბორგი კაიაც აშენ შენ გამოგაცილებ გამოგაცილებ მომზადე ძაღლი ყვარა არა მომზადე სოფო ანუ ახლა ნელა დასასრულს კი უახლოვდება ჩვენი სტუმრობა და ვიცი რომ ახალ წელს ახლა ბევრი სტუმარი მიიღეს აღში კერძები მოამზადე მე აალაგე მე ხო უმასპინძლე ნუ ასე დაიღალე მაგრამ ერთი რამ მაინც უნდა გთხოვო რა ხო ნუ ერთი სიმღერა ჩემს გადაცემაშიც რომ გამოაცხოთ იქნება შესაძლებელი